უკვე წლებია მიდის საუბარი თბილისის მასშტაბით არსებული ელექტროგადამცემი ანძების საკითხზე. ხშირად მოგვისმენია მოსახლეობის უხილიც, რომ ელექტროხაზები მათ საცხოვრებელ ბინებთან ძალიან ახლოსაა. დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ თბილისის მერმა ოდიშელიძის ტაშკენტის საერმის და საბურთალოს ქუჩებზე მაღალი ძაბვის გადამცემი ელექტროხაზების მიწისქვეშა განთავსებაზე განაცხადა. პროექტს თბილისის მერია თელასთან თანამშრომლობით ახორციელებდა, გავიდა წელიწადზე მეტი, მაგრამ ელექტროგადამცემი ანძები ამ ქუჩებზე ისევ არ არის და არსად გამქრალა. რა ხდება ამ მიმართულებით და როდის მოხდება ანძების დემონტაჟი? ნანუკა ჯოხაძე მოგუყვება. თუ ტაშკენტის ქუჩაზე ერთხელ მაინც ჩაგივლიათ, აუცილებლად შეამჩნევთ ელექტროგადამცემ ანძებს, რომელიც ამ ქუჩაზე 50 წელზე მეტია, რაც დგას. ამ პერიოდის განმავლობაში ელექტროგადამცემი ხაზები მოსახლეობის სახლებსა და ეზოებზე უსაფრთხოების ნორმების დაცვის გარეშე გადიოდა. თბილისის მერია ანძების დემონტაჟთან დაკავშირებით განცხადება დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ გააკეთა. შუა ქუჩებში გადის მაღალი ელექტროგადამცემი ხაზები, მოხდეს აღნიშნული ელექტროგადამცემი ხაზების მიწაში ჩადება. გამოვანთავისუფლებთ ამ ქუჩებზე ძალიან დიდ მოცულობას და შესაძლებელი იქნება თავისუფლად გადაადგილდება. ეს განცხადება თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე 2018 წლის 17 აპრილს გაჟღერდა. კახა კალაძე მაშინ ამბობდა, რომ თელასთან თანამშრომლობით ელექტროგადამცემი ხაზები ოდიშელიძის, ტაშკენტის, საირმისა და საბურთალოს ქუჩებზე მიწის ქვეშ უნდა განთავსებულიყო. გავიდა წელიწადი და 6 თვე. ტაშკენტის ქუჩაზე კი ამ ქუჩების სავიზიტო ბარათად ქცეული ელექტროგადამცემი ანძები არსადაც არ გამქრალა. როგორც ენერგეტიკოსი გია არაბიძე ამბობს, ამ პროექტზე საუბარი 10 წელიწადზე მეტია მიმდინარეობს. იყო ბევრი მცდელობაც, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ვერ ხერხდებოდა შესაბამისი ფინანსების მოძიება, პროექტი ამ ხნის განმავლობაში მისი მნიშვნელობის მიუხედავად მაინც არ განხორციელებულა. კიდურა სადიდან 10 მეტრში არაფერი არ უნდა იყოს. ეს იყო საფრთხე და საშიში როგორც ადამიანის ჯანმრთელობისათვის, ასევე დაუშვათ მომსახურე პერსონალისათვის, ასევე იქ მოძრავი მანქანებისათვის. არის მეორე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ ქალაქის ზრდასთან ერთად ბუნებრივია მტვერიც და ყველაფერი იზრდებოდა და შესაბამისად დანაკარგებით იზრდებოდა აი ამ ხაზიდან. წარმოიდგინეთ, რომ ის ზოლი რომ ამოვა, ანძები როს დემონტაჟი გაკეთება, საკმაოდ დიდი ფართობი გამოთავისუფლდება აი ამ ძლიერი საცობების გასამოხდავად. შევეცადეთ ინფორმაცია გადაგვემოწმებინა როგორც თბილისის მერიაში, ისე კომპანია თელასში. ჯერ კიდევ 2018 წელს, როცა კალაძემ პროექტი დაანონსა, ილია ელოშვილი აცხადებდა, რომ მაღალი ძაბვის გადამცემი ხაზების მიწისქვეშ ჩასატანად ხარჯების ნაწილი შესაძლო იყო მერიას დაეფარა. თუმცა როგორც ვიცემერი ირაკლი ხმალაძე დღეს ამბობს, ამ შემთხვევაში პასუხისმგებელი თავად თელასია. უფრო მეტიც, ანძების დემონტაჟთან დაკავშირებით უფრო დეტალურ ინფორმაციას ხმალაძე არ ფლობს. ეს ქუჩასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ მიმდინარეობს თელასთან მუშაობა ამ საკითხზე. ეს არის მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზი, რომელიც არ არის მხოლოდ მერიის პრეროგატივა ამ თემასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება და სემეკმაც უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ამის ხარჯები თვითონ კომპანიამ გასწიოს და ამას მერი არ დააფინანსებს სასაპირველია. შესაბამისად ამ თემაზე როგორც კი რაღაც კონდიციამდე მიუვალდა ჩამოყალიბდება პოზიცია, დამატებით კიდევ შეგატყობინებთ. დავუკავშირდით საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას. როგორც სემექსში აცხადებენ, ამ პროექტში მარეგულირებელი მხოლოდ კონსულტაციის დონეზე იყო ჩართული. რაც შეეხება თელას, თელასის წარმომადგენლებმა სატელევიზიო კომენტარისგან ამ ეტაპზე თავი შეიკავეს და მხოლოდ წერილობითი პასუხით შემოიფარგლნენ. პროექტის ფარგლებში 35 კილოვოლტი საჰაერო ხაზი შეიცვალა საკაბელოთი. კერძოდ საბურთალო პირველიდან ცინცაძის, ტაშკენტის, ზემოვეძიში, დავითაშვილის და წულუკიძის ქუჩების გავლით ახალი ანძის დადგმის წერტილამდე მიწაში ჩაიდო 35 კილოვოლტი კაბელი. განხორციელდა არსებული საჰაერო ხაზის და ანძების დემონტაჟი. საკაბელო ხაზის სიგრძემ შეადგინა 2660 მეტრი. სულ ინვესტიციების მოცულობამ კი შეადგინა 1.7 მილიონი ლარი. როგორც აღმოჩნდა, პროექტის ძირითადი ნაწილი დასრულებულია. კომპანიაში BMG-ს განუცხადეს, რომ დარჩენილია ანძების დემონტაჟი. მათი თქმით, დემონტაჟის დაწყების ვადების შესახებ ცნობილი რამდენიმე დღეში გახდება. უფრო მეტ ინფორმაციას არც მერიაში და არც თავად კომპანიაში ამ ეტაპზე არ ამბობენ. რა დრო დასჭირდება ანძების დემონტაჟი და გამოიწვევს თუ არა ეს პროცესი ქუჩებზე შეფერხებას, ისედაც საცობებით გადატვირთულ თბილისში, ჯერ ჩვენთვის ისევ უცნობია.